დღეს ჩვენ უნდა წავიკითხოთ საქმო ციკლთა და დღეს ჩვენ ვკითხულობთ მესამე თავს. რამოდენიმე კვირის რამოდენიმე კვირა ჩვენ გამოვტოვოთ, ხო, წინაპირე. წინაპირეს კი ვისაუბრეთ იობის წიგნზე. მაგრამ იყო რამოდენიმე კვირა, რომელიც გამოგვჭა ახლაცა სუბიექტური მიზეზების გამო. Ну, пичецемит, მივედით საქმო ციკლთას მესამე თავზე. გაგახსენებთ, ეს არის ახალი აღთქმის ციგნი და ისტორიული ხასიათის ერთადერთი ციგნი, ახალი აღთქმისა 27 ციგნიდან ერთადერთი საქმო ციკლთა, რომელიც არის ისტორიული ხასიათისა. აქ არის მოთხრობილი პირველი ქრისტიანული თემის ცხოვრების შესახებ. განსაკუთრებით აქცენტი გაკეთებულია 40 ციკლზე. ეს არის პეტრე ციკლზე და პავლე ციკლზე, ხო? და მესამე თავი იწყება შემდეგი ციტატით. პეტრე და იოანე აღვიდოდეს ტაძარსა მას ჟამსა, ოდე ლოცვისასა. 9 ჟამს. ანუ პეტრე და იოანე ტაძარში ადიოდნენ 9 ჟამზე. თუ გახსოვთ, და ვიცი ჩვენ, საღვთისმსახურო პრაქტიკაში ჩვენც წუხრისინ ვკითხულობთ ხოლმე 9 ჟამს. ამ საღმოს ლოცვის დროს ადიოდნენ. საღმოს ლოცვის შესახებ, თუსაც გაინტერესებს, ახლა გამოსვლათა წიგნში წერია 29 თავში. ამის შესახებ, რომ საღამოს ლოცვაზეც სასურველი იყო ადამიანის დასწრება და ჩვენც ახლა ქრისტიანები ვცდილობთ ხოლმე, რომ საღამოს ლოცვაზე დავიდეთ. ახლა უდელი ვალდებულია, რომ წაატაროს საღამოს მსახურება, მერე დილის მსახურება და ლიტურგია ყოველზეა და მოწმე ადამიანებიც მოწოდებული არიან ღვთისგან და მოციქულებიც ამის მაგალითს გვაძლევენ. პეტრე და იოანე ლოცვაზე ავიდნენ. რა მიდიოდნენ და დაინახესო კაცი ვინმე კელობელი დედის მუცლიდან თვისის, ანუ დაბადებიდან კელობელი, ანუ კოჭლი ადამიანი კაცი, რომელიც იჯდა და ისეთი ზიანი ქონდაო, რომ დამოუკიდებლად გადაადგილებაც არ შეეძლო ამ ადამიანს, აღიკიდიანო და დაასდვიან დღითი დღე ჭეთა თანა მის ტაძრისათა. ანუ ვიღაცა კარგი ადამიანები იყვნენ, რომლებიც ამ უზმურ კაცს ეხმარებოდნენ და ყოველ დილას მიყავდათ ხოლმე ტაძრად და თხოველი იყო ტაძრის წინ, რომელიც ერქვა შვენიერ, ანუ იმ ადგილს და იმ კარებს, რომელ კარებთანაც ეს თხოველი კაცი იჯდა და მიყვანილი ყავდათ თავის ახლობლებს ალბათ, იყო კარები, რომელიც შვენიერი ეწოდება. და ამ კარიბჭის შესახებ არის ასეთი მოსაზრება, რომ ეს იყო კარიბჭე, რომელიც კარიბჭისაც შეყავდა, ეგრეთ წოდებულ ქალების ეზოში. ანუ თხოველი კაცი მიყავდა იმ კარებთან, რომელი კარებითაც ქალები მსახურობდნენ, ქალები იყენებდნენ. და ასეულს მოსაზრება და ეს ახლა ჩვენ ეკლესიის პრაქტიკიდან ჩანს, რომ ეკლესიის მრევლის უმრავლესობა კაცები არიან თუ ქალები სამწუხაროდ? საბედნიეროდ ქალები არიან, ხო? ქალების შესახებ არის ასეთი მოსაზრება ქრისტიანული, რომ ქალები არიან ძალიან ერთგული, ძალიან თავდადებული არსებები, რომლებიც ბიბლიური მხრობიდან ვარკვევთ, რომ მოციქულთა განსხვავებით, რომლებიც მიატოვეს მაცხოვარი, უფელს უერთგულეს ბოლომდე. შესაბამისად, ეკლესიაში ყოველთვის პატივს მიაგებდნენ მანდილოსნებს და მათ თავდადებას და სიკეთეს ყოველთვის ხას უსვავდნენ. ეს გაჭირებული კაცი იქ რატომ იჯდა? იმიტომ რომ ქალები უფრო ემოციური არსებები არიან და უფრო მეტად გულმოწყალეები, ერთხმა უფრო მეტად აძლევდნენ ხოლმე შესაწირს ამ გაჭირებულ ადამიანს. გამიგეთ? ანუ ქალების მოწყალებაზე მიგვითითებს ეს, თავდადებაზე და მოყვას ის ტკივილში, ტკივილის გაზიარებას. აი ესეთი რაღაცას ვიხედები ჩვენ და მეც შემიძლია და მეც თავისთავად ვეთანხმები ამ მოსაზრებას. ასე არის ნამდვილად. არა. ჩვენ და სამართლინოთ კაცების, რომლებიც სამწუხაროდ დიდი ნაწილი არ დადის ეკლესიაში და სამწუხაროდ ქალებისგან განსხვავებით ამჯობინებენ სახში ჯდომას, ვიდრე ეკლესიაში მსვლელს. და ეს კაცი ახლა ეს თხრობა მესამე თავში ამ ისტორიისა ჩვენ გვაძლევს ნათელ სურათს იმის შესახებ, რომ თავიდანაც თურმე ასე ყოფილა.
სამწუხაროდ ასე ყოფილა, რომ ეს გაჭირებული კაცი სხვა კარიბჭესთან კი არ მივიდა, იქ დაჯდა, რომ იქაც ხალები საგებდნენ. ეთყობა უფრო მეტად როგორც ითარით ეხმარებოდა ხოლმე მას. და ის ითხოვდა ხულს, რა, იჯდა და ითხოვდა, რა. რომელი ერქვა შვენიერ, თხოვად ქველი საქმისა შემავალთაგან აძრად და აქ კიდე ერთი მომენტია, რომ ეს კაცი ეთყობა ითხოვდა ხულს იქ და შესაბამისად ჩვენ როდესაც შევდივართ ხოლმე ტაძარში და თუ დაგხვდება იქ თხოველი ხალი კაცი, რომელიც თხოვს ხულს, არ უნდა გაუბრაზდეს. მე მინახია ბევრჯერ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ იცი რა, იქ იჯდა ვიღაცა და იქ ფულს გძალავ, ფულს ერთი არამედ არ გძალავს. ჩვენ ახლა იმ ადამიანებს, რომლებიც ტაძრის კარებთან ზიანს და ითხოვენ, ნამდვილად თბილად უნდა მოიპყრათ. შეიძლება ისინი ითხოვენ, მაგრამ თუ გქონდათ საშუალება მიეცით, თორა და მომიცევდათ, რომ არავინ არაფერს არ გაძალებს რა, მაგრამ ამ თხოველი ადამიანების განკითხვა სამწუხაროდ რაღაცა ისე ხშირად ხდები ხოლმე მე ცხოვრებაში. აგალითად საზოგადოებრივი ტრანსპორტი მგზავრობის დროს, ახლა მეტროპოლიტენი გზავრობ, იქ დადის ხოლმე რაღაცები და ბევრჯერ გამიგია, რომ ვიღაცა ერთმანეთს გადაუვიცირა, ამას ამდენი ფული და ამას ამდენი სახლი არ და იქ დადის და ითხოვს. შეიძლება ასეც იყოს, მაგრამ ხო შეიძლება არ არის ის ასე. და შენ თუ იმას 10-20 თეთრს თუ მიცე 50 ლარს თუ უფრო მეტს, ხო? ამით ხო ახლა შენ იმას კი არა საკუთარ საქმეს ასრულებ და მოწყალებას გაცემ ახლა. რაღაც მიჩეკეთეთ რა ის შეიძლება. ქრისტიანული სწავლება ამ თემასთან დაკავშირებით არის შემდეგი ახლა, რომ ვისაც უხალი ამბობ, ვისაც ხოვდეს რომ მიეციო. ასე მეუბნება უხალი. მიეც თუ არ გინდა მიცემა, ნუ მიცევ არც ამას არამე გაძალებ, ანუ რა განეკითხავ რა. აქ ფული დიდი შემოსავალი აქვს, ეს მისი საქმეა ხო, მე რა ამის მე. აქ დიდი შემოსავალი თუ აქვს, შეხარფერი გაკლდება რა თქმა უნდა. პირიქით ახლა, უნდა გიხაროდეს ახლა თუ ადამიანი დიდი შემოსავალი აქვს, შესაძლებლობები აქვს, უნდა გაგიფარდეს ახლა. თუ არა კიდე და გაჭირვებულია, უნდა დაეხმარო რა. ასე რომ ამ ეს მომენტიც უნდა ვისაუბროთ ჩვენ. აი პეტრე და იოანე კი არ ეუნე, რატო ითხოვო შენ? ისინი ეუბნება, რომ იმან იხილა პეტრე და იოანე, იმან დაინახა პეტრე და იოანე. შერაი ვიდოდეს ტაძრად და ითხოვდა ქველი საქმე და მათ, ანუ პეტრეს და იოანეს მოთხოვა იმან ფული, გესმი? უთხრა დამეხმარე. და ახლა ამის შემდეგ ვიხედებით ერთ საინტერესო სიტყვას. ნუ საინტერესო სიტყვა კი არა, შინაარსია, ცოტა საინტერესო. მიხედა მას პეტრე, იოანე თუ და ყვა. მოიხილე ჩემდა. ანუ როდესაც ეს კაცი ეუბნება პეტრეს და იოანეს დამეხმარეთო, პეტრე მო შეხედაო რა. შეხედვაში ახლა ასეთი მოსაზრება არსებობს, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებთაც აქვთ უნარი განჭრიდონ ადამიანს რა უნდა. ანუ მათი სულიერი მდგომარეობა შეუძლია რომ იხდნენ. და ვის აქვს ამის უნარი? სულიერ ადამიანებს. სულიერად გამოსილ ადამიანებს აქვთ უნარი, რომ მიხვდნენ უთქმელად რა ჭირდება ადამიანს. პატრიკებში ბევრჯერ არის ისტორიები იმის შესახებ, თუ როგორ ხდებოდნენ ადამიანის გულისნადებს ესა თუ ის მინდა. რა თქმა უნდა, მათ ამას ღმერთი უცხადებს. ხუდა ამ პეტრე და იოანე მიხვდნენ, რომ ამ ადამიანს რაღაცა გასაჭირი ჰქონდა, გასაჭირი, ნუ ყველა ხდებოდა რა გასაჭირი ჰქონდა, გადაადგილება არ შეეძლო, მაგრამ მისი სულიერი მდგომარეობა ისოდა და მიხვდა პეტრე და იოანე. ხოლო იგი ხედვიდა მათ და ელოდა მოღებად რაისამე მათგან და ის ახლა პეტრესე და იოანეში უბრალო ადამიანებს ხედებოდა და ელოდებოდა, იგივე რამე დამეხმარება რა. ხქვა მას პეტრე, ვეცხლი და ოქროი არა მაქო ჩვენ. აქ კიდევ ერთი წინადადება სამხილებელი იმ ადამიანებისა, რომლებიც ამბობდნენ რომ მოციქულები, შეძლებული ადამიანები და ფულიანები იყვნენ. ტყუილი. აი მაგალითად პეტრე და იოანე უბნევა ამ კაცო. ფული არ გვაქვს რა, არც ოქრო გვაქვს და არც ხელწყლი არ გვაქვს. ანუ გაჭირებული ადამიანები იყვნენ. ხოლო რომელი მაქოს ქცეთ შენ სახელი და იესო ქრისტე ნაზარეველისა და აღდეგ და ვიდოდე. ანუ წარმოედინეთ თქვენ ოქრო და ვერცხლი უფრო მნიშვნელოვანი იყო ამ დავდომილი ადამიანისთვის, თუ ის, რაც მთელი ცხოვრება სანატრებელი ჰქონდა. მას არ შეეძლო სიარული. შესაძლებელია რომ მას აი განუვითარებელიც კი ჰქონდა ფეხები რა. შეიძლება ესეც. დასთა პეტრე და იოანე უნდა რომ ჩვენ არ გვაქვს ფული, მაგრამ ჩვენ იესო ქრისტეს სახელით შენ მოგმადლებ. იმას რაც შენთვის ყველაზე უფრო მეტად სასურველია.
ადიკი და გაიარე და უკრა ხელი მარჯვენი მისი და აღადგინა იგი და ხელის მოკიდება საჭირო არ იყო უფალს ის აღადგინა მაგრამ კაცი რომელიც მთელი ცხოვრება იყო დავარნილი იყო მისი ხოცნა წარმოსადგენი იყო და ვიღაცა კაცი ეუბნება ადიკი და გაიარო და აბიუდა და მიეხმარა პეტრე წამოაყინა და რომ წამოდგაო მიხვდა რომ ფეხები დაადგა მყარა და რასაკეთებს და ხლდომი დაარდგა და ვიდოდა ანუ სიხარულისგან ხტოდა რატო ხტოდა იმიტომ რომ ამოწმებდა ნეტა ნამდვილად არის ეს წარმოვიდინეთ მისი მდგომარეობა შეიძლება იფიქრო სიზმარში ხო არ არის ახო არ არის მეჩვენება და ხტოდა რომ ამოწმებდა ერთი ნამდვილად დგავარ თუ არა ფეხზე და სხვადასხვაურის ასეთი ემოციური გამოხატვა სიხარულისა ბიბლიაში სხვა ადგილებზე წერია გახსოვთ ალბათ კი როდესაც მეფე სოლომონმა ააშენა ტაძარი იქაო როკვიდა სოლომონიო სიხარულისგან და ალბათ ახლა თქვენ კადრები გაგახსენდათ როდესაც საქართველოს ნაკრებმა გოლი გაიტანა და ერთი ხალხი სიხარულს ხტო მოიალოდა და ზოგიერთ სასულიერო პირის ხტო მოხტოდა და ზოგი გაგრძელებული იყო მეერ სასულიერო ზურე გურზე შეახტა ვიღაცა და ესე იგი ნუ ახლა ეს ადამიანები ჩვენ სიხარული მოგვედა ესე გამოხატა ну შეფასებებს არ ვაკეთებ, მოდი ესე ხტომიალზე გამახსენდა რა. დაიხილა იგი ყოველმა ნერმა, ვიდოდა რა და აქებდა ღმერთსა. და ადამიანებმა, რომელიც ყველა მიცოდა, ეს კაცი, რომელიც აი ესე საღამოს წაიყვანდნენ, დილას მოიყვანდნენ, ფახტის, დადის შეულებრივად და ავტომატურად ახლა ადამიანი თუ უმერტო და უკეთური არ იყო, ყველა იყო და დიდება შენ დაუფალო, იმიტომ რომ აქო სამედიცინო ჩარევა და რაღაცა არ შეეძლო, მოკლედ ამ ადამიანს ესე გამოჯამრთელება და მოკლედ ღვერთის სასაულისა ვიტყვიან იწამეს, იცოდეს იგი, რამეთ იგი იყო, რომელი ქველი საქმისადმი ზი ჭერთა თანა შვენიერთა დაძრისათა. დაღებს ეს იგინი შიშითა საქმროლებითა, რომელი იგი იქნა მიზედა და მართლა წამდახან არის ხოლმე მოვლენა, რომელიც ცხოვრებაში რომ შენ თავს გადახდება, ხანდახ შეგეშინდება რა, შეგეშინდება ხოლმე რომ მეტად ვარ ღირსი ამ სასაულის, ხო? ვარ ღირსი ამ დიდებულების ხირვის, აი მაგალითად, ალბათ ყოფილა შემთხვევა რომ გინახია ცხოვრებაში რაღაცა განსაკუთრებული ადამიანი რა, განსაკუთრებული ადამიანი და რომელთან შეხვედრის შემდეგ წარუშტელი, მოკლედ შთაბიჭდილება დაგჩენია გუშინ და თემი ცხოვრება ეს მიყვება და ხანდახან ფიქრობ ხოლმე რომ ვიყავი კი ღირსი ამ ადამიანის ხელვის, ვიყავი კი ღირსი იმ სიხარულის რომელიც ღერთმა მომცა, ამაგალითად რაღაცა უძლურ ხალხა ავათახარ და გებულობ რომ იცით რა რომ ანალიზის აღების დროს ექიმებს შეეშალა ხო? ვემინახი ადამიანები რომლებსაც უთხრეს რომ იცი რა ისე დამთავრებულა შენი ცხოვრება დაგჩენილი გაქ რამოდენიმე დრო აკოცი სოციალისტვის და იმიტომ ანალიზები ამას გვეუბნება, გასულ რაღაც გარკვეული მომენტი ხელთავიდან ანალიზი გაუკეთებია და უთქვა რაფერი არ ჭირს. ჯამთელი ხან, წარმოიდგინეთ ეს სიხარული და ეს ხო სასაულია და ხანდახან ადამიანს არც კი ჯერა ხოლმე სასაული და ფიქრობს მერე რომ იმას კი არ ფიქრობს, იმას ხო შეეშალა, მით ცუდი დიაგნოზი მომც, ამას ხო შეეშალა, კარგი დიაგნოზი რო დამისვა და ვერ გადაამოწმებს ხოლმე და წარმოიდგინე ასეთი სიხარული შეიძლება კი არ და ექნებოდა იმ ადამიანს განსილი და ვითარცა იგი ეპრა განკურებულს ამას მწელობელსა პეტრე და იოანე შეკრებებოდა მათა ყოველი ერის ტუას ამას რომელსაც ეხია სოლომონისი საკვირველებისა მისათვის და განკურნებული კაცი პეტრე და იოანე და იქ უამრავი ამ სასაულის მხილველი ან განგონებელი ადამიანი მოდის და მიშერებია მათ და აქ არის ასეთი სიტყვები გამოყენებული სტოაოსა სოლომონისაო აქ რატო წერია აქ არის მოსაზრება რომ ეს იყო ერთადერთი ადგილი რომელიც იმ პირველი ტაძრიდან იყო დარჩენილი, რომელიც დაანგრია, აბა ვინ დაანგრია თუ გახსოვთ? ნაბუქოდონოსორმა რო დაანგრია. აი კიდე შემორჩენილი, აი ეს პატარა გალერეა იყო, სულ იყო დარჩენილი და ამიტომ უწოდებენ სულას ამას სოლომონის. ვითარცა იხილა პეტრე, რქვა ეს ამას, კაცნო ისრაიდელო. რაისა გიქვირს ამას ედა, ანუ ჩვენ რაისა ხედავ ვითარცა, თვითითა ძალითა გინახ, თვითმსახურ ღვთისმსახურთაცა. ნიკუიკუნა სლაი ამისი. ანუ აქ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი არის. ნუ ყველა როგორც ამბობთ ხოლმე ხშირად, წმინდა წერილში ესეთი უნიშნელო. რაღაც არაფერი არ წერია, ყველაფერს თავის დადუთად მნიშვნელობა აქვს
და ახაც ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა გზავნილია. როდესაც ღდელი რაინეს აკეთებს და მაგალითად ბევრ ხალხს უყვართ ხოლმე ასეთი სეგრეგაცია, სასულიერო პირებს იცირა, ეს კარგია, ცუდია, ეს სასაუმოქმედია, ეს არ არის არაფერს არ წარმოადგენს, სასაულებს ასრულებს ღმერთი, ეს იცო. გამიგეთ? სასულიერო პირი არის ის რგოლი ეკლესიისა, რომელიც ღმერთმა დაადგინა ღვთისმსახურებულ სასასულიერო, რა თქმა უნდა. ისიც არ უნდა იფიქროთ, რომ სასულიერო პატივი უნდა ცეც სასულიერო პირს, იმის გამო, რომ ეს არის ღმერთის მსახური. ჩვენ ღმერთი გვიყვარს, ისი მსახურის უნდა ვიყვარდეს. ეს ასეა. ხოდ, მაგრამ უნდა იცოდეს სასულიერო პირმა, როდესაც მის ხელიდან რაღაცა ხდება, უნდა იცოდეს, რომ ეს ღვთისგან არის და არა მისგან. ხო? იმიტომ რომ არის ხოლმე საფრთხე, როდესაც სასულიერო პირი რაიმეს ღვთისდაშვები მისი ხელით რაიმე აღსრულდება და საკუთარ თავს მიაწეს ხოლმე ამას. და საკუთარ თავს რომ მიაწეს მე როდესაც მსახური, ალბათობა იმისა, რომ ჩავარდეს ხიბში და ამპარტამენტებაში ძალიან დიდია. და ჩვენ სამწუხაროდ ბევრი მაგალითი გვაქვს ამისა ეგლესის ისტორიაში, როდესაც საკუთარი კერ ღვთისგან აღსრულებული კეთილი საქმეების მიზეზად ღმერთი კი არა საკუთარი თავი მიუჩნევია ადამიანს და მე ამის გამო ეკლესიიდან გასულა. ამიტომ ვიცოდეთ პეტრეს სიტყვები, რომ ეს ჩვენ კი არა ღმერთმა აღასრულა. ანუ შენი კურნება და ამის კურნება ამ ადამიანის ღმერთმა შეასრულა, აღასრულა, რომ სასულიერო პირი არ ხომ იარაღი ღვთისკენში ამათუ კეთილის საქმის აღსასრულებლად. ღმერთმა აブラამისმა და ისააკისმა, იაკობისმა და ღმერთმა მამათა ჩვენთან. ადი და ძეთვის იესო, რომელიც თქვენ მიეცი და იწევს პეტრე ქადაგებას. ანუ ეს თავი შეიძლება გაყოლოს ორ ნაწილად. კელობელის განკურნება და პეტრეს ქადაგებით მე უამრავ ადამიანს მოქცევ. და ახლა იწება ის პირობითად მეორე ნაწილი რა. იწევს საუბარს იესო ქრისტეზე. ქრისტეზე, რომელიც სწორედ იქ ვინც იყო შეკრებილი, ან იმ ადამიანებმა, ან მის მახლობლებმა გაწირეს ჯვარზე გასაკრავი. ხოლო თქვენ წმინდა იგი და მართალი უარყავთ და იყოთ კაცი იგი კაცის მკვლელი. მიმადლება თქვენ და ვინ კაცის მკვლელზეა საუბარი? წმინდა წერილში რომ წაიკითხოთ, თქვენ ნახავთ რომ კაცის მკვლელად მოხსენებულია ეშმაკი. აქ ახლა პეტრე ამბობს ასეთ რაღაცას, რომ როდესაცო პილატემ გამოიყვანა იესო და გიხრათო და გამოიყვანათ ბარაბა, იმიტომ ხო გახსოვთ, დღესასწაული იყო, დღესასწაული რომ დღესასწაულზედაც იყო ასეთი წესი, რომ მართველი პროკურატორი იწყალებდა ხოლმე ადამიანს ამ დიდი დღესასწაულის პასექის დღესასწაულისა გამო. და პილატემ ჩვენ ვიცით, რომ გამოიყვანა იესო, იმიტომ იცოდა, რომ ის შურის გამო და რა დანაშაულის გამო იყო მიცემული მის ხელში, რომ მოეკლათ. ამიტომ პილატეს უნდოდა, რომ იესო გაემართლებია. და მაგრამ ამის ვაჟკაცობა არ იყო, თვითონ ეთქვა ეს მართალია და არ დავჟი, ამიტომ ხალხს უნდოდა, რომ იქნება ხალხის მასამ თქვას, რომ იესო და ის საინიციატივო ჯგუფი, მღვდელმთავრები, ფარისეულები, მოკლედ ბოროტის მსახურები ვიფიქრა, რომ უმცირესობაში იყო, ამიტომ გაუმართლებთ იესო და მის საპირწონედ დააყენა კაცი, რომელიც იყო მკვლელობაზე დაჭერილი და რომელსაც სიკვდილით დაშაქონდა მიჟილი და იფიქრა, რომ ახლა ბარაბას როგორ არჩევენ? იესოს ამოირჩევენო. თამდო სასაკეთებენ. ებრაელები ირჩევენ ბარაბას, მაგრამ ეს არჩევანი ბარაბასა და იესოს კი არა. ეს იყო ღმერთსა და ეშმაკს შორის არჩევანი. და სამწუხაროდ იშიკრებილ ადამიანებ ბოროტისული ამოიჯეს, იმიტომ რომ ჭეშმარიტად კაცის მკვლელი და სამამიდან სწორედ ეშმაკია. ხოლო წინანძღვარი იგი ცხოვრებისა მოჰყავთ, რომელიც მეთან აღადგინა მკვდრეთი, რომელიც ამ ჩვენ მოწამე. და საუბრობს იმის შესახებ, რომ იესო თქვენ გააკარი ჯვარი, მაგრამ ის აღდგა მკვდრეთი და ჩვენ ვართ ამის მოწამეები. და საგოლებები და საყილიდან ისაით ამას უმეცა ხედავთ და იცით, განამტკიცა სახელმან მისმან და სარწმუნებან მის მიერ მოსა მას სიცოცხლე, ესე წინაშე თქვენ ყოველთა. და იწყებს, რომ სასაულის მოქმედი და არის ღმერთი და იესოა ღმერთი, ხო ჩვენ ასე ვიცით. დააც უצყი ძმანო რომეთუ მეცრები ქმენი თვითარცა იგი მთავართა თქვენთა, ხოლო ღმერთმა, რომელიც იგი წინასა აღუთქვა პირით და ყოველთა წინასა მეტყოლ და თვითონ ითავ ნება ქრისტესე და აღასრულა ესე. და მიუთითებს, რომ იესო ქრისტეს შესახებ წინასა მეტყოლები ამბობენ და მართლა ჩვენ ვიცით, რომ ძველი აღთქმაში არის ძალიან ბევრი წინასა მეტყოლება იმის შესახებ, რომ მოვა მესია, მოვა მხსნელი, რომელიც აიღებს ადამიანის სულებს, ის გაეკრება ჯვარზე, ის აღდგა მოკვეთით და ადამიანებს გადაარჩით. და მთელი ებრაელი ერი ელოდებოდა და მთელი ებრაელი კი ერი კი არა, მთელი მსოფლიო ჩვენ ვიცით,
იყო გარკვეულწილად მოლოდინში, რომ უნდა მოსულიყო მხსნელი, რომელიც გადაარჩენდა სამყაროს და გადაარჩენდა ადამიანს, ხო? და ამის წერიაო წინასწარმეტყველებში ეუბნება პეტრე. შეინანეთ უკვე, მოიქეცით, რაითა, აღიხოცნით სოდმანი თქვენი და თან პეტრემ ასეთი სიტყვები უთხრა ზემოთ, რომ მე ვიცით, რომ თქვენო გადაგიბირესო. იმ წინობრებმა, ფარისევლებმა და თქვენ მიიღეთ მონაწილეობა ცხოვრების გასამართლებაში, ხო? არ ჩვენ ვიცით, რომ თუ ადამიანს ექნება სინანული, არ არსებობს ცოდვა, რომელიც ღვთის მადლს გარდაემატება, ხო ასეა. რაც არ უნდა ჩაიდინოს ადამიანმა ცოდვა, ის ექნება სინანული, ღმერთი აუცილებლად დაპატიებს. რაითა რაჟამს მოიწინენ ჟამნი გასვენებისანი, ირისაგან უფლისა და მოვლენს, რომელმან იგი ხელი შეხავ თქვენ ქრისტე იესო და ჩვენ ვიცით და ჩვენ მოველოდებით იესოს, ხო ასეა. შე ხო ერი ვართ ქრისტიანთა, მართლმადიდებელთა, ნუ ერში გულისხმობ მართლმადიდებელ ქრისტიანებს. ველოდებით იესოს მეორედ მოსვლას, ხო ასეა? ჩვენ მაცხოვრის ზეცად ამაღლების შემდეგ ველოდებით იესოს მეორედ მოსვლას. ან შეიძლება ჩვენ თავის საკუთარ მომლოდინელი ქრისტეს მეორედ მოსვლისა უწოდოთ, ხო ასეა? და ჩვენ ველოდებით ქრისტეს მეორედ მოსვლას. როდის იქნება? არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად იქნება. როცა დადგება ამის დრო. რომლისა იგი ჯერ არ ზეცათა შესმარებაა, ვიდრე ჟამადმე ყოლად გებისა, ყოველთა, რომელთა იყო და ღმერთი საუკუნთკა პირი და ყოველთა წმინდა წინასამეთყველთა მისტაიდა. ნუ ამოწმეს პეტრე, რომ წინასწარმეტყველები მოწმობდნენ იესოს შესახებ. რამე თუ მოსე თქვა, მამათა მიმართ ვითარმე. წინასწარმეტყველი აღიდინოს თქვენ უფალმა ღმერთმა, ძმათაგან თქვენთა ვითარცე ესე მე ვისმინეთ ყოველისა მისებ, რომელსა გეტყოდეს თქვენ. და ჩვენ ვიცით, რომ მოსე წინასწარმეტყველებს თქვა და წინასწარმეტყველა მოსე შესახებ ჩვენ ვისაუბრია და მოგელეთ გეტყვით ახლა, მოსე იყო გამორჩეული ადამიანი, რომელი ტომიდან იყო, თუ გახსოვთ? ლევის ომიდან იყო, ის ღმერთმა გამოარჩია როგორც კაცი, რომელმაც გამოიყვანა ებრაელები ეგვიპტის ყევობიდან. და შეიძლება ვთქვათ, რომ მოსე წინასახეც იყო ქრისტესი. როგორც მოსემო არის ახლა საგალობლებში და წერია, განმარტებლების გვეუბნებიან, როგორც მოსემ ამოიყვანა ეგვიპტიდან ფარაოს და ყევობიდან ებრაელები, ასევე ქრისტე მაცხოვარმა ეშმაკისა და ბოროტის ყევობისაგან გამოიყვანა ჩვენ და როგორც მოსემ შეიყვანა, ბოლომდე ვერ შეიყვანა, მიიყვანა აღთქმულმიწამდე და შემდეგ ჩვენ ვიცით რაღაც მიზეზს და გამოსე ვერ შედის აღთქმულმიწაზე და შემდეგ იესო შეყავს ებრაელები, ასევე ჩვენ ქრისტიანები გამიღორა მაცხოვარმა სამოთხის კარები, მოგცა საშუალება რომ იქ შევიდეთ, ხო? და იყოს ყოველმან სულმა რომელმან არა ისმინოს მის წინასწარმეტყველისაი, მოისმოს იგი ერისაგან, ამ ადამიანი რომელიც არენდობა უფალს, არენდობა მის წინასწარმეტყველებს, ის ვერ დაეკიდეს სადასასრულებს, ხო ასეა? ადამიანი, რომელიც ამბობს უარს ქრისტეზე, ამბობს უარს ეკლესიაზე, ის ბედნიერი ვერცაც არის და ვერც მარადიულ ნეტარ სასუფეველში იქნება, ხო? რამე თუ თქვენ ხართ შვილი წინასწარმეტყველთანი და აღთქმისანი, რომ იგი აღუთქვა ღმერთმა მამათა ჩვენთა და თქვა აბრაამს, ვითარმე ნათესავისა შენი სამიმათ იკურთხევდნენ ყოვნი ტომნი ქვეყანისა. ჩვენ ასევე აბრაამი კი იყო ხორციელი წინაპარი ებრაელთა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ აბრაამი ჩვენი სულიერი წინაპარიც არის. ჩვენ შვილ აბრაამისად ვიწოდებით მართლმადიდებელი ქრისტიანები, იმიტომ რომ ჩვენი შვილი, რომელიც მივიღეთ, ამით ვეშვილეთ, ხო? და აბრაამის შვილებად ვიწოდებით. ნუ ჩვენი мама ჯეშმარიეთი ვინ არის? ღმერთია, ხო? ჩვენ ყველა ღვთისშვილები ვართ და სამწუხაროდ ღვთისშვილთა საკმაოდ დიდი ნაწილი, შეიძლება იყოს უმრავლესობა, უარს ამბობს ღვთისშვილობაზე. იმიტომ რომ ღვთისშვილად იწოდება ადამიანი, რომელიც ღვთის სიტყვას უჯერებს. ღვთის სიტყვა სად არის მოცემული ჩვენთვის? რას უნდა დაუჯეროთ? წმინდა წერილი. წმინდა წერილი რას გვასწავლის? აუცილებელია. ეკლესიაში სიარული, ძალიან გამომარტივდა და უბრალოდ თქვა, და მაგრამ ამ უბრალოებით არ იფიქროთ, რომ ეს რაღაცა ზერელეთ და ისე არის რაღაც მარტივად ნათქვამი, კი არის, მაგრამ რთულად ახსასრულებელია. ყოველკვირა სიარული, ყოველდღიური საღამოსლოცვების კითხვა, მარხვების დაცვა, აღსარების და ზიარების მარტივი არ არის, მაგრამ აუცილებელია. ამას გვასწავლის ჩვენ წმინდა წერილი. თქვენ პირველად აღიდგინა ღმერთმა ძეთვის იესო, რომელიც იგი მოავლინა მაკურთხევლად თქვენ და რაითა მოიხსენ კაცად უკეთურებისაგან თქვენისა. ან პეტრე მოციქული ხადაგებს და მოუწოდებს იქ ყოფ ადამიანებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენო ბირებული იყავითო ამ ფარისევლებისაგან, წინასწარმეტყველებისაგან, თუ დაუჯერებთ მოსეს იმათ, რომელსაც იგაჩნია თქვენმა მათ და ჩვენო რომ იქადოდნენ ებრაელები, რომ ჩვენ მოსეს ჯულის აღმასრულებლები ვართ, თუ მართლა ისეთი ხართო, აშინე მოიქეცით, შეინანეთ და შეუდეგით იესო ქრისტეს და ღმერთმა ჩვენს მოგცეს ძალა, რომ ვიყოთ ქრისტეს ერთგული შვილები
და ეკლესიის ერთგული წევრები ამინდა.